საცხოვრობს და რაკონების მფლობელია ლევან ვაშალომიძე ხის ხოხი ბეშუმში თუ ბინა 8 ოთახიანი ბინა 8 ბინა ბათუმის ცენტრში პრეზიდენტის თქმით აჭარის მთავრობის თავმჯდომარე 8 წლის განმავლობაში სახლი ვერ აიშენა და ხის ხოხში ცხოვრობს ქონებრივი დეკლარაციის მიხედვით ვაშალომიძე უძრავ ქონებას არ ფლობს თუმცა დეკლარაციაში არაფერია ნათქვამი მისი ოჯახის წევრების ქონებაზე აჭარის პირველი პირიზმა ქალაქის ცენტრში მდებარე კორპუსში 8 ბინას ფლობს საჯარო რეესტრის მონაცემებით ბოლო 2 წლის განმავლობაში ვაშალომიძეების ქონება რამდენიმე მილიონით გაიზარდა ამკაცმა რაც ჩამოდიოდ ერთი და იგივე ხის ხოხში ცხოვრობს ბეშუმში და ბათუმში ცხოვრობს როცა როგორც ვიცნობდი როგორც სტუდენტი განსხვავება იცით რაშია კორუმპირებულ მართველებსა და ჩვენ მთავრობას შორის ლევან ვაშალომიძე ვერ აიშენა სახლი ამ 8 წლის განმავლობაში და არ აიშენა აჭარის პირველ პირს ბეშუმში ხოხი შესაძლოა მართლაც აქვს, თუმცა ეს მისი ერთადერთი სახლი და ქონება ნამდვილად არ არის. 2012 წელს ლევან ვაშალომიძეს 9.5 მილიონი აქვს დეკლარირებული. დეკლარაციის მიხედვით მას საბანკო ანგარიშებზე 386.000 ლარი ერიცხება. ბანკებიდან თანხის ყოველწლიური საპროცენტო სარგებელი 26.000 ლარს შეადგენს. წლიური ხელფასი კი 58.000 ლარია. თავად ლევან ვაშალომიძე 2012 წლის ქონებრივი დეკლარაციის მიხედვით არანაირ უძრავ ქონებას არ ფლობს. თუმცა დეკლარაციაში არაფერია ნათქვამი მისი ოჯახის ქონებაზე. და მომისი ამოდეს უფრო და მას ლევან საცალი არ მომავიდეს ის ბრატალა რა ვიცი. სულ ჩვენი მიწები ვაშალომიძე და ასე წახვალ სულ ჩვენი საერთო. ბინა სადაც აჭარის პირველი პირი ცხოვრობს მის ძმაზე ირაკლი ვაშალომიძეზია რეგისტრირებული. იგი ამ კორპუსში 8 ბინას ფლობს. მისივე საკუთრებაშია თბილისში ვეზიროვის 16-ში 2 ბინა, ავტოფარეხით და ხელვაჩაურის რაიონში 3030 კვადრატული მიწის ნაკვეთი. თავისუფალი დემოკრატების წევრი სულხან გლონტი ამბობს, რომ ვაშალომიძეების ოჯახმა აღნიშნული ქონება მას შემდეგ შეიძინა, რაც პრეზიდენტმა ვაშალომიძე აჭარის მთავრობის თავმჯდომარედ დანიშნა. ლევან ვაშალომიძის ოჯახის წევრები დღეს ფლობენ ქონებას, რომელსაც არ ფლობდნენ 2004 წლამდე. დეკლარაციის ნაწილი აისბერგის მხოლოდ ხილული ნაწილი, სხვა უფრო სერიოზული თემა არის, თუ როგორ მდიდდება ლევან ვაშალომიძე. ქონებრივი დეკლარაციების მიხედვით ვაშალომიძეების წლიური შემოსავალი 2003 წლამდე 3000 ლარს არ აღემატებოდა. ლევან ვაშალომიძე საჯარო სამსახურში პირველად 2001 წელს გამოჩნდა და მაშინ მისი წლიური შემოსავალი 880 ლარი იყო.